26 მაისთან დაკავშირებით რეპეტიციები გვექნება თბილისში, 19-ში, 20-ში, 23-ში და 25-ში. ესე იგი 19-ში იქნება ვერტფრენით დედაქალაქის რეკოგნოსირება, 20-ში იქნება S25-ების ვერტფრენების და L29-ების გადაფრენა. ეს იმისთვის, რომ საზოგადოებაში არ მოხდეს პანიკა, რომ საზოგადოება მზად იყოს იმისთვის, რომ გამოჩნდება ავიაცია და მომზადებულები იყვნენ ამისთვის. ასევე ყველა მოქალაქეს საყურადღებოდ გვინდა გავაცხადოს, რომ 23-ში დილის 6 საათზე გადაიკეტება თავისუფლების მოედანი და მიმდებარე ტერიტორია, გვექნება რეპეტიცია, რომელიც გაგრძელდება დაახლოებით 12 საათამდე და 25-ში იქნება გენერალური რეპეტიცია. დილის 11 საათიდან სავარაუდოდ საღამოს 5-6 საათამდე.